მეცხრე აუდიტორიაში კომისია შეიკრიბა. აკაკი ხორავა, აკაკი ვასაძე, აკაკი ფაღავა, მალიკო მრევლიშვილი, დოდო ალექსიძე და გიორგი ტოლსტონოგოვი. უზომოდ ღელავდა, უსაშველოდ. ერთი და იგივე ადგილას სამჯერ დაავიწყდა ლექსი. მერე იტირა, მერე იცინა. კომისიამ დაასკვნა ტირის, იცინის, ემოციური გოგონაა და მიიღეს. ეს მერე იქნება მიხეილ თუმანიშვილის შვიდკაცას ერთადერთი ქალბატონი. მაყურებლის უსაზღვრო სიყვარულსა და სითბოს დაიმსახურებს. უამრავ საოცარ სახეს შექმნის. სიყვარულით ივლის მთელი ცხოვრება. ხო, ეს ისე. მრავალი რეპეტიცია, საუბარი, კამათი, წყენა, განუყრელა თახლდა ჩვენს შემოქმედებით პროცესს. ბევრი საინტერესო ბედნიერი და ცხოვრებისეული წუთი მაგონდება. ეს იყო ლამაზი მშვენიერი დრო, ნამდვილი ტალანტის გაფორჩქმისა. მისი ქალურობა აჯადოებდა მაყურებელს, აიძულებდა აღფრთოვანებულიყო. ეს დიდი ნიჭია. დიდი ნიჭია უმღერო სიყვარულს. ეს მიხეილ თუმანიშვილის სიტყვებია. ტელეფონი, ტელეფონი. ალო, კაცკაცინიდან. გაჟუნი, პირველი უნდა მე მომდივა. მობრძანდა. სალამი. ჩაო. ვეფერავიცი. ეხვერაიცი, აბჯობათ ხვერი. ჩაო, ჩაო. ჩადაეთი. ალბო, ყოველ რეპეტიციაზე აგვიანებს. ჩაგვივარდა ეს ოლიმპიადა და ეს სამარხი. სიჩქე და აღარ აღჩვენა შენ. სადა ხარაქამდე? ყოველ მეცადებაზე იგვიანებ. მისოლმიდა. პირადად პირველად ვნახე ესპანელ მგდელში და უნდა გითხრათ, ვიყავი მოწაფე და ამთავრებდი სკოლას და ნუ ჩემთვის ეს იყო რაღაც არაჩვეულებრივი ადამიანი და მე როცა უკვე თეატრში მოვედი ანუ ინსტიტუტში ხო ჩვენ აქ მოვდიოდით, იმიტომ რომ გვენახა ერთი ძალიან ლამაზი ქალი იყო სცენაზე მითუმეტეს. კინოში მე მაინც და მაინც არ მომწონდა, ხო ლამაზიც არ მომწონდა კინოში და სცენაზე ძალიან იცვლებოდნენ ორივე. და ძერთი ძალიან გამხდარიყო, წელი ქონდა, ნუ არ ვიცი, ასეთი წელი ჯიდალობრიჯის და თუ ახლა იცნობს ვინმე, ანახსოვთ, აი დაახლოებით ასეთი ძალიან კარგად გამხდარი სპორტული, იმიტომ რომ კიდე ხშირად თურმე დადიოდა ფარიკაობაზე და მიშა თუმანიშვილთან იყო რამდენიმე სცენა ფარიკაობით დადგმული. Ну, князь на такие промашки попадал. Ну? А ты что? Да. Ну что, ревнуешь, дочь, а? Пен, мам, дэн. Много чести. Мы с нашей ставкой, князь, что вы напали на меня, я не понимаю, что делать. Иди ко мне, кто не обокармился, там князь на такие ставки попадал. Ну? Рашка не так мне, кали шули кали, гаут повари, твенки. Что? Солиани. Камоцители, тонзумани. Мы солиани? Михом Крыла! Ра! Крыли! Крыли? Ну да, конечно! Что? Маш, ты серьезно сигнал? Вполне серьезно! Это Ра! И на пакет получается?
Τσιμώζει, ναι, σωστά. Ma va bene. Masala ის რომ უნდა იყო ადამიანების მიმართ კეთილი მოსურნე მაინც თუნდაც თუ გამკეთებელი არა და მედიკოს ძალიან ბევრი სიკეთე აქვს გაკეთებული ადამიანებისთვის იმიტომ რომ მას უყვარდა ადამიანები და ეს ასხივებდა სიყვარულს და მე მახსოვს ერთხელ ვლადივასტოკში თქვენ წარმოიდგინეთ ამ ძალიან შორს არის ხო ტერიტორია გეოგრაფიულად ძალიან შორს არის ეს ტერიტორია და იქაც კი მედიკო და მე რაღაც ბუფეტში ჩავედით და მე ბუფეტე ხალმა მედიკო იცნო და ისეთი სიყვარულით გამოხატა ყოველივე ეს და მედიკოს გაუკვირდა ღმერთო ჩემო აქ როგ ფილმიდან მე მგონი გლახის ნამბობი დიახ აი კიდე მიცნო და როგორ ჩვენ ესე კარგად უფასოთ ვისადილეთ იმიტომ რომ იმ ქალმა დაგვპატიჟა და მედიკო გაოგნებული იყო თანუხარო და სადარცნობდნენ და ყველგან დიდი სიყვარულით აი ესეთი ადამიანები მაპატიათ მაგრამ ცოტა იშვიათია და მიხსენ არ დაგიხსენები შენ სიყვარული კურს ჩამივარდა მარი შენ თავი მომიკდეს თავი მომიკდეს თუ შენ ის მეტი ცოლი მე მომინდო მუდამ მოგყავ გენაცავ ჩემთან მე ქმარი შენ ცოლი მითხარა მე შენ ძი თამრო შენ მომხედე მითხარ გინდი ვარ თუ არ თუ არ გინდი ვარ თქმანო გიჭირს მოგებრალე თუ ირან ну там адриан денис родинит хма гаме хма гам ю адамян сугас сугадам кидес хат умгэро сиқварулс да мтели цховреба сиқварулс миуцона ერთხელ саломе канчелма ისიც კი კითხა ამდენი зала საიდან გაქვს ამდენი სიკეთე ამას ყო ენერგია ჭირდება თავისი განუმეორებელი ხმით კისკისით უპასუხა დამანათლესო. როცა ყოველას ეშინოდა ეკლესიაში სიარულის ის დადიოდა. რაღაცაში ძალიან პრინციპული და მამაციც იყო. ამ დროს ლირიზმით და მომხიბლელობით სავსე. ბედნიერი ქალი ვარო, ამბობდა. შური ბოღმა არასოდეს ტანჯავს. მედე იყო ისეთ სახიობ ხალს მაინც თეატრში რაღაც გარკვეული ბრძოლებია და უნდა ამ ბრძოლებში მიიღო ну ახლა ინტრიგული არა მაგრამ რაღაც მონაწილეობა უნდა მიიღო და მედე იყო ჩემთვის აი ესეთი ძალიან გულუბრყვილო ძალიან კეთილი მზრუნველი და ყველა უყვარდა მე ამისგან ბოროტი სიტყვა არც გამიგია. ვახტანგ. როგორ ბედა ასეთ ლაპარაკს მამაზე? მე შემიძლია ის გავკიცხო. დავემდურო. არ ვისურვო მასთან ურთიერთობა, მაგრამ შენ? შენ არ აქვს ამის უფლება. ის мама შენი. мама. იცოდე მეორედ შენგან აღარ გავიგონო ასეთი ლაპარაკი. დაუე. ხო მაგრამ დედა. არავით არის მაგრამ. თხილა წაუღე. არ დაჭმუჭნო. ეს იყო მარტო რაღაცა აი ძალიან ალალი ხალი. და ისეთ თეატრში ასეთ ხალხი ძალიან დიდ როლს თამაშობენ. შეიძლება ჩაგრავენ. ხა მედიაზე ვერ ვიტყვირო, ჩაგრავდნენ. ახლა მე უბრალოდ დამავიწყე რომ რიჩარდსი ძაა მაგრა ითამაშა და ყველა
უცხოეთის გაზეთებმა და ცნობილმა კრიტიკოსებმა ძალიან მაგრა აღნიშნეს მისი თამაში. შენ ახარ სათავე ყველა ჩვენი უბედურების და მაგრამ უფალი მაღალია და არ დაგიდობს სინდისის ჭია დაგიღრღნის სულს. ძილი არ მიეკარება მაგ წყეულ თვალებს. მეგობრებს მტრად მიიჩნევ, მტრებს კი მეგობრად. თუ კი რამ ჭირი და სატკივარი შემორჩა ზეცას, სულ ყველაფერი შენ და გატყდება. ჯოჯო ხეთშია შენი ადგილი. მარა მარგარეტ. სირთულების გარეშე მე მგონია, მე ასე 1000 ერთხელ. 1000 ერთხელ ყოფილა ისიც სახასიათო როლში. სირთულების გარეშე, მაგალითად არაფრით არ გამომდიოდა მე ზაბლონა მასწავლებელი რუსულის ბებია ილიკო ილარიონში და დოთ გენერალური რეპეტიცია იყო და რამექნა არ ვიცოდი. რა ვქნა, არ გამოდის ეს როლი, არ გამოდის. აი კულისებში რო ვიყავი, გამახსენდა ჩემი საბავშვო ბაღის მასწავლებელი. გამახსენდა იმის მოძრაობა, როგორ დადიოდა და რა სასაცილოდ ცეკვავდა. აი ცეკვის ილეთებიც გამოვიყენე. გესმის, კულისებში სიბნელეში დავდივარ. გენერალურ რეპეტიციაზე უნდა გავიდე. და რო გავედი ისე ზაბლონას იმითი და სუ იქ ვიყავი ჩარჩე მაში, რომ ის როგორ აკეთებდა და ამით ვიყავი მე. შემი ამოცანა ის იყო, რომ ის განმესახიერებინა ზუსტად და გაშჭირა. Здравствуйте, Заволонова. Здравствуйте, бабушка. Всех мальчиков, всех мальчиков, было სპექტაკლის შემდეგ ქართველებმა დაიჩემეს, რომ ჩვენ ახლა გავაკეთებთ ქართულ ტრადიციულ საჭმელებს. და გაიგეს ამის შესახებ თეატრის მოყვარულებმა, ამ თეატრის ხელმძღვანელობამ და მედია ჩაუდგა კერძების კეთების შეფ-პოვარი გახდა. და ესე იგი შოდა ეს მწვანილი, რომელიც სახელები არ ვიცით, როგორ ზღერს დაუშვა ციწმატი ინგლისურად. მოუტანეს რაღაც კატალოგები, სადაც იყო დახატული ეს კინძი ციწმატი და სათანადოდ ინგლისური ვერსია ამ ბალახისა. ყველაფერი შეძლო გაეკეთებია და ლობიო ვერიშოვა ისეთი, როგორც ჭირდებოდა. ამბობდა, რომ დასავლური ყავისფერი ლობიო ჭირდება და ის კლათ ისეთი არ აღმოჩნდა, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ყველა იყო აღფრთოვანებული. მიშველი, ლორდკი, მიშველი, 9 კილო ნიგოზი მინდა დამაკლდა. ა, ნიგოზი არა მაგრამ კაი კაკალი მაქვს. ლორდკი, სადმა კაკლის დამტრევის დრო ახლა? ვერ მოასწრებ ვერაფერს. ერთხელ ნიღბიანი ქურდები შევიდნენ სახლში. შვილიშვილის და მისი მეგობრების ხუმრობა ეგონა. ჯერ. მაგრამ როცა დაინახა, რომ ძარცვა დაიწყო, მიხვდა, რომ სერიოზულად იყო საქმე. არ შეშინებია. და უთხრა, იცით, მე მედეა ჩახავა ვარ. ქურდები გაშეშდნენ, ნაძარცვი დატოვეს და წავიდნენ. მერე იხსენებდა, მაინც რამდენი კეთილშობილი ბანდიტია ამ ქვეყნად. ვიბახშნით. ხო. და მომედით სახლში. ხო.
შევედი ოთახში. ჰა? მივიღე შხაპი. კი, კი. კარგი იყო და? ხო. კარგად გამიმშვიდე. ერე ხალათი ჩამიცვი. რა მოხდა? რა და მაცოლე. მაცოლე და ასე მოხდა, რომ რო ჩამიცვი, ხალათი უცბად გამახდა და მარი მე კი მარტოა და ცოდოა და მივალ და მნახავ. მივედი და დაუკაკუნე კარებზე. ამარა. ჯვადები პური. ირუდა. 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 ირუდა და ისე შემეცოდა, ისე შემეცოდა. გავაგები კარი. შევყავი და ბატ! დებში მოვნა დამში! მუშაობაში იყო ძალიან მაღალ პროფესიონალი, ძალიან ბწკინვალე იმპროვიზაციის დიდოსტატი და აი ამ სცენაზე, ზუსტად აი ამ სცენაზე, ახლა გავიხედე და გამახსენდა, რომ ჭინჭრაქას თამაშობდა და უცებ მეორე დღეს შეიძლებოდა შექსპირის გმირი ყოფილიყო. ძალიან დიდი დიაპაზონი ჰქონდა კაპტონ მედეას თავის სამსახიობო შემოქმედების, იმიტომ რომ მას შეეძლო როგორც დიდი ტრაგედიიდან კომედიამდე და ძალიან კარგი მკითხველი იყო კიდე. მკითხულობდა ბწკინვალეთ ვეფხისტყაოსანს, მკითხულობდა ანა კალანდაძეს და ესეთი მელოდიური ხმა ქონდა და რაღაცნაირად ხო არის ხოლმე, რომ ჩემთვის მაგალითად ბავშვობიდან კაპტონ მედეას ულაღიქმებოდა, როგორც აი იტალიელებს ხო ყავთ ანა მანიანი დედა რომა. აი ჩემთვის იყო კაპტონ მედეას უ დედების რატომღაც ესე წარმომედგინა. თემური პულსაცია როგორ აგაქვს? გულის თემური ძალიან საერთოდ დელიკატური პიროვნებაა. ჩემ შვილებს ეს აქვს უყურა სხვათა შორის. სიტუაციაში ხო ვითამაშე კი ბატონო. თემურის უნდა და დამვიწყებოდა, მარა ო, როდესაც ამ სპექტაკლს ამზადებდა, მე ავად გავხდი და სახლში ვიყავდა. არაო დედა, შენ მაინც ჯერ არ მჭირდებიო ბოლომდე არ გასულ. ბოლოში ვამბობდი მონოლოგს. მე ვთქვი ამას, მე მომზადებ სახში როგორ შემიძლია, მომამზადებ რა, ესე იგი ზეპირად ვისწავლიდე, ხო? და მე სპექტაკლში ჩამრთე მეთქი, მაგრამ ჩემთან რეპეტიციები ვერ მოასწრო თემური. და ნუ მიწურულში რაღაცა ვითომ გავაკეთეთ, მაგრამ აი ამათი ნამუშევარი და ჩემი ვერ შეერწყა ერთმანეთს, მაგრამ არც იმას ჰქონდა ჩემთან რეპეტიციები და არც მე შემეძლო ისე ამეთვისებინა ეს როლი. და როდესაც რეპეტიციიდან მოვდივარ სახლში, მე ვთქარი თემური მეთქი, იცი, ვიგრძენი ახლა რაღაცა, რომ ვერ მოვერგედა. თემური, თუ არ ვიცი, ახლა თვითონ ახსოვს თუ არა, თუ იცი მეთქი, ვერ მოვერგე მე, მოდი ამომიღე მეთქი ამ იმიდან. ხო და აი მე ჩემი, მეც თავს ვიღუპავ, გესმის, ამ პენსიაზე გასვლის არ იყოს. მე არ დავწერე განცხადება გამიშვით მეთქი. მაგრამ აქ ამ იგივე შემთხვევა იყო აქა. მე მეტყოდა თემური, მეგონა რომ არა დედა რას ლაპარაკო. ხო. არა, როგორ არ მეტყვის, ახლა დედაც ვიყავი ბოლოს და ბოლოს არა კაცო. ხო და თანაც ნუ შეუძლოთაც ვიყავი ისა და მეორე დილას უნდა გამომიაროს და მირეკავ. დედა, შენ გონი ცოტა შეუძლოთაც ახარო და იყავი, იცი, დღეს რეპეტიციაზე არ მჭირდებიო. აუ, იმ დღეს რო დავიწყე ბღავილი, ისტერიულად ვტიროდი სამი დღე. ვერ გავჩერდი. ჭამდი, ვსვამდი, ეს ღაპაღობით მომდიოდა ცრემლები. და მეგონა შვილი სამუდამოდ დავკარგე. აი რას ნიშნავს, კაცო, როლისთვის შვილს კარგა, მაგრამ აი ესეთი ეს როლიც. ძალიან თანამედროვე იყო ყოველთვის, არავით არის 98 წლის ადამიანი ითვლება ღრმად მოხუცად, ასე ითვლება, ხო? და არამც თუ ღრმად, არ მოხუცებულა საერთოდ, იმიტომ რომ იყო ძალიან თანამედროვე. ყველაფრის საქმის კურსში იყო, მე არ გულისხმობ პოლიტიკური გასაგებია, პოლიტიზირებული ვარ ყველა.
მეტნაკლებად რა თქმა უნდა. Машин ყოველ შემთხვევაში ძალიან და ყველაფრის საქმის დილის 4 საათამდე და 5 საათამდე შეიძლება ეყურებინა ჩოგბურთის ტურნირისთვის, ფეხბურთისთვის, რა ვიცი, აი სპორტი უყვარდა ძალიან სხვა შორის. Მე ვერ დავემსგავსე ვერც დედას, ვერც მამას. ვერანაირად სამწუხაროდ ვარცხვენ გვარს, მაგრამ აი ისე თქვა მინდა რომ არასდროს არ იყო ბებო. Магран пебо иго. Разнаботи чамоконда, арвисхис чамонатани, дадигдавичоя. Теле ჩვენი ბავშობა, როგორც ირკვევა, გვენატრებოდა დედა. იმიტომ რომ ჩვენ როცა სკოლაში მიდიოდით მათ ჯერ ეძინათ, იმიტომ რომ რეპეტიცია 11 საათზე მოიხსენებათ. მოვდიოდით სკოლიდან და იყო ან გადაღებაზე, ან ჩაწერაზე, ან ისევ რეპეტიცია ქონდა, საღამო სპექტაკლი ან რეპეტიცია, რომ მოდიოდნენ სახლში ჩვენ უკვე გვეძინა. და რო ვეუბნებოდით, რო სულ გვენატრებოდით მთელი ბავშვობა, ისე უკვირდა და წყინდა, იმიტომ რომ თვითონ არ გვაკლებდა არაფერს. ვინ არ იცნობს მედეა ჩახავას, როგორც ნიჭიერ მსახიობს? მაგრამ შეიძლება ბევრ მარ იცოდეს, რომ იგი მზრუნველი დედა და საუკეთესო დიასახლისიც არის. რესპუბლიკის სახალხო არტისტი მედეა ჩახავა საზოგადოებრივ საქმიანობაშიც აა ჩაბმული. იგი დასახელებულია საქართველოს უმაღლესი საბჭოს დეპუტატობის კანდიდატად. ესეთი რაღაც მithkoms ბავშვობაში ამას თემური იხსენებს ხშირად. არ ვიცი, რამდენი წლის ვიყავი, მოკლედ პრობლემა იყო ის, რომ ვინდოდა დედა ყოფილიყო სახლში და ასეთი რამ მithkoms. რა ხალია ეს ხალი? თუ ზის წევს, თუ დგას მიდის. ანუ თუ მოვიდოდა სახლში დაღლილი დავისვენებ რაც დილით რეპეტიცია, საღამო სპექტაკლი და ეს იყო იმ პერიოდში 50-იან წლებში, როდესაც მე ვიზდებოდი და ვიყავი იმ ასაკის ბავშვი, როდესაც დედა უნდა ყოფილიყო ყოველ შემთხვევაში ჩემი სურვილით, მუდმივად ჩემს გვერდზე. Ну ეს იყო ალბათ ვარსკვლავური პერიოდი, საერთოდ ამ თაობის, არა მარტო დედა ჩემის და მამა ჩემის, არა, ყველა აი რამაშიყვა ზეროს მანდა მათზე გადადიოდა და ამავე თაობის მარჯანიშვილის თეატრის მსახიობებზე მარჯანიშვილის თეატრი გადადიოდა. რა თქმა უნდა, ეს ასე იყო და მაგრამ აი ესეთი ფრაზა ვთქვი. დღეს შენ იმათ მშობლად იხსენები. იცი თუ არა ეხშენა? იცი თუ არა შენა? მე მიხსენ. ხო, შენა და მე. ხო, მარო მორკაცო. მე იმათის მშობელი კი არა, მოტერი ვარ. ვაიმე, თვალებს ეგრე. მოტერი ვარ. აი არა. დაღლი ვარ. არა, არა. არა, არა. არა, არა. მოელი დაღლი. რა გვიგნე ეს ტიპები? დაღლი ვარ. მაგრამ ხო ჩემს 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 არასოდეს არ დაბერებული. ალაჩივე ნახემეთ კი გაიანეს თამაშობდა. ის სანამ სცენაზე შემოდიოდა, კისკისი ისმოდა კულისებში და მე ამ სიცილის შემდეგ შემოდიოდა. ამდენი წლები გავიდა, მე 60-იან წლებში ვარ. ჩემთან ერთად მედიკოს ხო იყო, არც ხმა შეცვლია, არც შეხედულება შეცვლია, ყოველთვის იყო ულამაზესი, ხმითაც და ყველაფრით მედიკო იყო. აი როცა მოვა დრო დაუბერავს ქარი. ამიღებს, გამიტაცებს, როგორც ამ ვარდებს, როცა ისინი ჩემსავით დაბერდები. მედიკო იყო ცუდად, ავათი იყო, ძალიან ცუდად იყო, დასუსტებული იყო და ვინახულე სახლში იწვა. უკვე სახლში გადმოიყვანეს. და მივედი და მედიკო როგორ ახარ მე კი არ გათავებს და განსაკუთრებულად რაღაცა რაღაც თითქოს დამემშვიდობა ისე მომკიდა ხარ რა იყო კარგად იყავე კახა და განსაკუთრებულად ესე ხელი მომხიათ კისერზე და აკეთე და
მეორე დღეს გარდაიცვალა. Да, минда ვთქვა რომ გავფრთხილდი ფებიებს. არ მყავს, მაგრამ სულ მყავს. კარიერის დასაწყისში გიორგი ტოვსტონოგომმა უთხრა: "ასე ხშირად სცენაზე ნუ იღიმებითო, რადგან მაყურებელი დატყვევებულია, მოჯადავებულია და სხვა არაფრის გაკეთება აღარ გჭირდებათო." იღიმებოდა, იმიტომ რომ სიცოცხლე უყვარდა. ადამიანები უყვარდა და სხვანაირად არ შეეძლო. მედეა ჩახავა გახლდათ. აბა კარგად.